ლისაბონში სამიტის ოფიციალური გახსნის შემდეგ ტელეკომპანია BBC საქართველოს პრეზიდენტს პირდაპირ ეთერში რთავს. ტელეკომპანიისათვის მიცემულ ინტერვიუში საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრაზე საქართველოში გატარებულ რეფორმებსა და რუსეთსა და ალიანს შორის გადატვირთვის პოლიტიკაზე საუბრობს. საქართველოს პრეზიდენტმა ნატოს სამიტზე ინტერვიუ ტელეკომპანია Euronews-საც მისცა. ჟურნალისტთან საუბარში მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ნატო საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს მხარს მუდმივად უჭერდა, რაც ამ სამიტზე კიდევ ერთხელ დაადასტურდა. პრეზიდენტის ვრცელი ინტერვიუ გავიდა CNN-ის პირდაპირ ეთერშიც. ნატოს ახალ სტრატეგიულ კონცეფციასა და ბარაკ ობამასთან აუდიენციაზე სასაუბროდ საქართველოს პრეზიდენტი BBC-ს პირდაპირ ეთერში მიიწვიეს. ტელეკომპანიის ჟურნალისტი დაინტერესდა, ასრულებს თუ არა ნატო საქართველოსთვის მიცემულ პირობას. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ ალბათ გახსოვთ, როგორ მიიღეთ დაპირება რუსეთთან ომის შემდეგ, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. იცავს თუ არა ალიანსი ამ პირობას? დღეს სამიტზე განიხილეს კომუნიკე და როგორც მე ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ უკრაინასთან ერთად განვიხილებოდით, არსებობდა საშიშროება, რომ უკრაინა განაცხადებდა, რომ უახლოეს მომავალში ალიანსის წევრობას აღარ მოინდომებდა და უკან დაიხევდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. მე მიხარია, რომ ტონი გაძლიერდა და დადასტურდა ღია კარის პოლიტიკა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი და ის, რომ მოიწონეს საქართველოს რეფორმები და ამიტომ არ გვაქვს საფუძველი, რომ ვინერვიულოთ პირიქით. მართალია მე ბედნიერი ვიქნებოდი, რომ აქ მდგარიყავი როგორც ნატოს წევრი ქვეყნის ლიდერი, მაგრამ ეს არის პროცესი. ჩვენ ფორმალურ გზას ნაკვალევს ვადგავართ და ეს პრეზიდენტმა ობამამ ახლახანს ჩემთან პირისპირ შეხვედრაზე დაადასტურა. მას აქ დღეს მხოლოდ 1 თუ 2 შეხვედრა ჰქონდა. მან კმაყოფილება და მხარდაჭერა გამოხატა იმ რეფორმების მიმართ, რომელიც გატარდა საკმაოდ რთულ რეგიონში, როგორც დემოკრატიის, ისე უსაფრთხოებისა და ეკონომიკის სფეროში. ჩვენ მსოფლიო ბანკის მიხედვით ნომერ პირველი რეფორმატორი ქვეყანა ვართ. ეს ძალიან დიდი მიღწევაა იმის გათვალისწინებით, საიდან მოვდივართ და მე ვფიქრობ, კი, ამერიკა მხარს უჭერს ამ რეფორმებს. როგორ აისახება ნატო-რუსეთის გადატვირთვის პოლიტიკა საქართველოზე და არის თუ არა მზად საქართველო რუსეთთან დიალოგი აწარმოოს? მიხეილ სააკაშვილი BBC-ს ეთერში აცხადებს, რომ მიუხედავად რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციისა და ეთნიკური წმენდისა, მზად არის წინაპირობების გარეშე ესაუბროს მედვედევს. ხომ არ ღალობთ ნატოსა და რუსეთს შორის ურთიერთობების დათბობის გამო? თქვენ იცით, რომ მოსკოვს არ სურს თქვენი ალიანსში გაწევრიანება. საბედნიეროდ მოსკოვის პოზიცია უფრო ცივილური ხდება. მე პრინციპებზე დაფუძნებული გადატვირთვის მომხრე ვარ. დღეს პრეზიდენტმა ობამამ ძალიან ნათლად გაუსვა ხაზი, რომ ის მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საქართველოს 2 რეგიონი ოკუპირებულია. ჩვენი ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული. ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ 2 დღის წინ ვარშავაში მიიღო რეზოლუცია და მას ხმა მისცა ყველამ. რეზოლუცია საქართველოს ოკუპაციაზე და ეთნიკურ წმენდაზე, რომელიც რუსეთის აშკარა მონაწილეობით განხორციელდა. ყავს 9 მილიონი დევნილი ქვეყანაში, სადაც 5 მილიონზე ნაკლები ადამიანი ცხოვრობს. ეს არის ჩვენი ძირითადი შეშფოთების მიზეზი, მაგრამ მეორეს მხრივ ხალხთა შორის ურთიერთობით, დიალოგით, მეტი კონტაქტით, დასავლეთთან და ნაკლები კონფრონტაციით რუსეთთან, იმედია რუსეთი გახდება უფრო ცივილური საკუთარ მეზობლებთან, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. რუსეთს მთელ რიგ მეზობლებთან მთელ რიგ საკითხებზე აქვს პრობლემა და იმედი მაქვს, რომ ეს შეიცვლება ასევე გადატვირთვის პოლიტიკით. აპირებთ თუ არა გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა და თავად გაესაუბროთ რუსეთს? ისინი ჩვენ გვემალებიან. გსურთ დიმიტრი მედვედევის ნახვა? მე ბევრჯერ მithქვა საჯაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან ოკუპანტები, რასაც ყველა აღიარებს. რუსეთია ის, ვინც დგას ეთნიკური წმენდის უკან და ისინი არ აძლევენ ხალხს საშუალებას დაბრუნდნენ სახლებში. რუსეთი ცდილობს კოლონიზაციას. აფხაზეთში მათ დაიწყეს კლასიკური მე-19 საუკუნის კოლონიური სტილის შეტანა, მაგრამ ამის მიუხედავად დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. ჩვენ გვსურს საუბარი ნებისმიერ ადგილზე, ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. ნებისმიერ დონეზე. რა თქმა უნდა, მე მსურს საუბარი დიმიტრი მედვედევთან ნებისმიერ საკითხზე, რაზეც სურს. ჩვენ ძალიან ღია, მოქნილები და გონება გახსნილები ვართ. ექსკლუზიური ინტერვიუ მიხეილ სააკაშვილმა CNN-საც მისცა. პრეზიდენტი კრის ლოურენსთან ინტერვიუში იმედს გამოთქვამს, რომ ნატოსთან რუსეთის პარტნიორობის გაღრმავება მოსკოვის პოლიტიკას უფრო ცივილურს გახდის. ტელეკომპანიის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში საუბარია რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრასა და ნატოში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივაზე. როდესაც რუსეთის აქციელი ნაკლებად პარანოიდული, უფრო კონსტრუქციული, კარგი თვალსაზრისით მეტად თვით
exagerებული გახდება და ვფიქრობ, რომ ბევრი რამ რუსეთის პარანოიდულ მუდმივი საფრთხის მოლოდინზეა დამოკიდებული. ამის შემდეგ იმედს ვიტოვებ, რომ რუსეთის პატარა მეზობლები უფრო უსაფრთხოდ იგრძნობენ თავს. საქართველოს პრეზიდენტი ევრონიუსის ობიექტივშიც მოხვდა. ჟურნალისტთან საუბარში მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ნატო საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს მხარს ყოველთვის უჭერდა, რაც ლისაბონის სამიძე კიდევ ერთხელ დადასტურდა. ნატო საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს მხარს ყოველთვის მტკიცედ უჭერდა. ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ ცოტა ხნის წინ მიიღო რეზოლუცია, სადაც საუბარია საქართველოში რუსეთის მონაწილეობით განხორციელებულ აშკარა ეთნიკურ წმენდაზე, ასევე საქართველოს რეგიონების მნიშვნელოვანი ნაწილის ოკუპაციაზე. საქართველოს პრეზიდენტის მიერ წამყვანი უცხოური ტელეარხებისთვის მიცემული ინტერვიუ BBC-ს, CNN-ის და Euronews-ის ეთერით რამდენჯერმე გადაიცა.